გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. მე ვარ ნანოტა და ეს არის ჩემი YouTube-ის არხი. თუ ჯერ არ გაქვთ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, რომ არ გამოგვჩნდეთ ჩემი ახალ-ახალი ვიდეოები. ასევე, მეგობრებო, სადმე ჩაგიმატებთ ჩემს Instagram-ს და ძალიან გამიხარდება თუ გადახვალთ და გამომყვებით Instagram-ზეც. მოკლედ, დღეს არც თუ ისე კარგ ხასიათზე ვარ, ცოტა არიყოს გაბრაზებული ვარ, თან ეს ყველაფერი რაღაც რა ის დაემთხვა, იცით, ყველაფერს ერთი, მეორე, მესამე და ცოტა არიყოს ძალიან რაღაცნაირად აი ესე ვარ და დღეს მთელი დღის განმავლობაში და შაბათ კვირასაც მაქსიმუმ ვარდო ვცდილობდი რა ხმადისუნთქე რაღაცა არ ინერვიულო ყველაფერი კარგად არის ბოლოს და ბოლოს მართლა ხო სამყაროს ახსასრული არ არის ყველაფერი ნორმალურად არის უბრალოდ რაღაცები არ მიდის გეგმის მიხედვით და ახლა მოგიყვებით რაშია საქმე მოკლედ 13 მარტს ბელარუსიდან გავაგზავნე ამანათი ჩემი შეკერილი საბანი კონვერტები და ასევე იქ იდო რამოდენიმე ცალი ბელარუსული კოსმეტიკა რომელიც გოგოებმა შემიკვეთეს Instagram-ზე მაგრამ სამწუხაროდ, ესე იგი, პროცესორად 13-ში მე და ივანმა გავაგზავნეთ ჩვენი პოსტიდან, შევიტანეთ პოსტაში ეს ყველაფერი. პოსტამ საღამოს გადაიტანა აეროპორტში, 14 რიცხვში უკვე აეროპორტში მოხდა საბაშოზე ამ ყველაფრის შემოწმება და გაგზავნა პანასაჩენიო, ანუ გააგზავნა საქართველოში. So, არ არის ამერეთი, არსად არ არის დაკარგულია არ ვიცი, მაგრამ ძალიან ესე ჰაერშია, მოკლედ არსად აღარ ჩანს, აღარ ვიცი სად ვეძებო, მაგრამ ჩემი გათვლებით უკვე როგორც ხვდები, რახან ბელარუსიდან გაგზავნილია საქართველოში უკვე ეს ყველაფერი არის საქართველოს საბაჟოზე და არ ვიცი ამდენი ხანი მანდ რა სათვალიერებენ, რას ნახულობენ, მე არ ვიცი. არ ვიცი როგორ მივაწვდინო ხმათა, არ ვიცი მოკლედ ჩემი ამანათი როდის გადავა პოსტაში, რომ შემდეგ უკვე დავურიგოთ ესე ვთქვათ შემკვეთებს. ყველაზე ესეთი რაც მანერვიულებს, კი არა მაბრაზებს, მანერვიულებს ის ფაქტი, რომ ჩემმა ერთ-ერთმა გამომწერმა შემიკვეთა, ანუ სხვაზე არ ვიძახი, აი ამაზე კონკრეტულზე ვიძახი, იმიტომ რომ აი ეს კონკრეტული არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ჩემმა ერთ-ერთმა ძალიან საყვარელმა გამომწერმა შემიკვეთა კონვერტი საბანი თავისი ძმისშვილისთვის, რომელიც აი მალე უკვე უნდა დაბადებულიყო. და მოკლედ შევთანხმდით, რომ უნდა გამეგზავნა, როდის იყო კარჩი უნდა გამეგზავნა, მაგრამ იმ დღეს იყო დასვენების დღე და ვერ გავთვალე, ანუ ვუთხარ რომ ამ დღეს ვაგზავნი, მაგრამ ვერ გავთვალე, იმიტომ რომ თურმე დასვენების დღე ყოფილა. და კარგით, ნუ ეს ყველაფერი კარგი. მერე აი ხო გახსოვთ რომ ალექსანდრე ბახში არ დამყავდა, ავად იყო და მეც რო ავად გავკვდი და მოკლედ ეს ყველაფერი ისე დაემთხვა, რომ ის სამი დღე კიდევ ვერ გავაგზავნე ამანათი და როგორც კი შევძელი ალექსანდრას დატოვება ჩემს დედამთილთან და ეს იყო შაბათი. ეგრევე დილას წავედით მე და ივანი და წავიღეთ ეს ჩემი ამანათი საქართველოში გასაგზავნად. და აი უნდა ჩასულიყო ეს შაბათს ხო გავაგზავნე და მაქსიმუმ ეს ამანათი უნდა ჩასულიყო საქართველოში 4 შაბათს უკვე როგორი წი, აი უკვე გატანილი რო უნდა იყოს პოსტიდან და დღეს აგერ უკვე მალე მეორე 4 შაბათი მოდის, დღეს 2 შაბათია. და არსად არ ჩანს ეს ჩემი ამანათი, მაგრამ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ სხვის დაკარგვა, ის სხვა დანარჩენის დაკარგვას არ ჩივი, იმიტომ რომ იქ გოგოებს უნდათ კოსმეტიკა, კოსმეტიკის გაგზავნა, ყოველთვის შემიძლია სიტყვაზე ვთქვათ, სხვა დანარჩენი კონვერტების მეპატრონეები ვინც იყვნენ, კიდევ ორი კონვერტი თუ კიდევ ორი კონვერტი გაიყიდა და სხვა დანარჩენის მეპატრონები ვინც არიან, ის გოგოები დღე-დღეზე არელოდებიან და ნებისმიერ დროს შემიძლია შევკერეო ანალოგიური და გავუგზავნო ისე რომ ვერც გაიგებენ, ხა ძალიან ცუდი ნათქვამი გამოდის, მაგრამ მათთვის დრო არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მათ აქვთ ჯერ ლოდინისთვის დრო, ხო ხვდებით? და რა თქმა უნდა, შევეხმიანე და შევეხმიანე კიდევაც და ვუთხარ რომ ეს და ესე აგვიანებს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, მეგობრებო, ხა ყველაფერს თავი რო გავანებოთ. ბავშვი დაიბადა, კონვერტი არ არის, წარმოიდგინეთ. რა გულდასაწყვეტია, სიტყვით ვერ გიხსნით. და არ ვიცი ეს ჩემი ბრალია თუ საქართველოს საბაჟოზე რა ხდება და თუ პოსტის ანუ არ ვიცი რას დავაბრალო, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ კონვერტი არ არის, მაგრამ ბავშვი დაიბადა თან რო მინდა ვიხელთო ახლა და მათ მივულოცო ამ პატარა ბიჭუნას შეძენა ფოტოები გამომიგზავნეს, ძალიან საყვარელი ბავშვია და მოკლედ ყველაფერ საუკეთესო და პირველ რიგში ყველაზე მთავარი რაც არის ეს არის ჯანმრთელობა მინდა ვუსურვა. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ დღეს როგორც ვილაპარაკეთ, მითხრა რომ სამ დღეში გაწერენ და სამი დღე მაქვს კიდევ იმისთვის, რომ ჩემი კონვერტი სამე ვიპოვო და
სასწრაფო წესით კურიერმა მიუტანოს იქ სადაც იქნებიან და რა თქმა უნდა ამაში თანხას ჩვენ არ ავიღებთ. უბრალოდ მთავარი არის რომ ჩავიდეს ეს კონვერტი და გადავცეთ ყველაზე მთავარი ახლა ვინც არის, ეს არის ბავშვი რომელიც უკვე დაიბადა. ხო და მოკლედ აი ამაზე მთელი რამდენი დღეა ვნერვიულობ. სიმართლე გითხრათ, აი კიდე დღევანდელ დღემდე არ ნერვიულობდი, იმიტომ რომ მეგონა რომ შაბათ-კვირას არ მუშაობენ და ორ შაბათი მომა სამსახურებში მივლენ, უცბად გააკეთებენ, უცბად გადააგზავნიან და მე რა უნდა ხო თბილისში ფოსტა კარგი სიტყვაზე პლუს კიდევ ჰა ორი დღე ვთქვათ, ხო? არაფერიც არ ჩანს. მოკლედ აი ესეთი ამბები და ცოტა არ იყოს ამ ყველაფერზე. მე ძალიან განვიცდი და ნერვიულობ, იმიტომ რომ ყოველთვის ყველა საქმეს არ არსებობს ვეკიდები, აი ძალიან პასუხისმგებლობის გრძნობა მაქვს ხალხმა. აი ცუდ შეიძლება ცუდია და არავინ არ საუბრობს თავის პლუსებზე, მაგრამ ეს რო არ თქვა არ შემძლია, იმიტომ რომ მართლა ეს ძალიან დიდი პლუსი რაც მაქვს, ჩემში ეს არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობა. აი არ ვიცი, იცით როგორ გათვლილი მაქვს ხოლმე, მოკლედ მაქსიმალურად გათვლილი მაქვს ხოლმე პლუსი, 3 დღეს პლუსი რაღაცას ვამატებ ხოლმე და მაქსიმუმს რასაც რაც გუთხარი, ისიც გავიდა და კიდევ იმდენი გავიდა, დამატებით კიდევ მაგდენივე გავიდა. და გადავიდე შემდეგ თემაზე და გაჩვენოთ აი ეს პაჩები. ეს პაჩები ახლა აქ ესე უბრალოდ არ აღმოჩნდა, ეს პაჩები ახლა აქ სპეციალურად აღმოჩნდა და აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის რეკლამა. ეს არის აბსოლუტურად no name. აი ახლადანაც არ გაჩვენებს, ჯერდან გაჩვენებს, რომ არ ჩათვალოთ, რომ ეს არის რეკლამა. სრულიად სხვა პაჩებს, რომელიც საკმაოდ ძვირი ღირს, მაგრამ ამ ეტაპზე ეხლა მე იმ ძვირიან პაჩებს ვერ ვიყიდიდი, იმიტომ რომ სხვა გეგმები უფრო მნიშვნელოვანი მაქვს და ამიტომ აი ესე ვთვლი ხოლმე ჩემს ბიუჯეტს და საიტზე შევედი, გამოვიწარე ყველაზე ისეთი ნორმალური პაჩები, ნორმალურ ფასად და ქონდა ძალიან კარგი რეკომენდაციები. ხო და ვიყიდე ჩემთვის ეს პაჩები. მითხრა თქვა, რამოდენიმე თვის უკან რაღაცა ვიდეო მქონდა, სადაც ჩანს, რომ პაჩები მიკეთია ერთი გოგონას ჭკუი თურმე. მე მგონია თან ესე წერს ყველაზე ესეთი რაც არის. მე მგონია არასწორად გიწერიაო. ამიტომ მეგობრებო, დღეს გადავწყვიტე გაჩვენოთ თუ როგორ უნდა გამოვიყენოთ პაჩები სწორად, რომ აი ამ გოგოს მსგავსად მე მგონი სიტყვა აღარ გქონდეს და უკვე ზუსტად ვიცოდეთ. განაისროსე, ნანუტა მე მგონი პაჩები არასწორად გაიკეთე. თან მიაბა ბმული ვიდეოსი, სადაც პრინციპში რატო უნდა დავმალო, სალომე კასრაძის ბმული მიაბა და ამ გოგონამ თან ისე მიმითითა, რომ აი ეს იკეთებს სწორად და აი ესე არის, მე მგონიო თან კიდე წერს აუცილებლად, მე მგონის ხაზი უნდა გაოსვათ, იმიტომ რომ თვითონაც არიცის, შეცოდნაშიც ეჭვიეპარება და რახანთ სალომე კასრ არ აქვს მნიშვნელობა, ღმერთო ხა ძალიან ცუდად გამომდის ნათქვამი, არავის მიმართ არანაირი ანუ ხოხტებით. არა აქვს სალომე იქნება თაკო, არა აქვს ჩემთვის მნიშვნელობა. უბრალოდ მე მაბრაზდებს ის მომენტი, რომ ჩემს პაჩების გამოყენებაში ეჭვიეპარება და აი რახაც სალომემ გაიკეთა ეს, აი ეს არის ყველაზე სწორი, მაგრამ ესე ნამდვილად არ არის, კი სალომემ გაიკეთა ის პაჩები ძალიან სწორად, მაგრამ სალომეს ჰქონდა სხვა დატვირთვა ამ პაჩებზე, ანუ მას უნდა და სხვა ეფექტი მიეღო. და როდესაც მე ვიკეთებ სიტყვაზე ვიძახე ხოლმე გაჩვენებთ, თან ამოვიღებ. ახლა აქეთ გადმოვინაცვლე, მინდა ამოვიღო ერთი ცალი პაჩი და თან ვილაპარაკო, თან გაჩვენოთ როგორ ვიკეთებ და რატო ვიკეთებ მე პაჩებს თურმე ესე, რომ აი შემდეგ არ იყოს, აი მე მგონი არასწორად იკეთებ და ესეთი კომენტარები, რომ აღარ იყოს ძალიან თხელია და სხვათაშორ ჩემი ფრჩხილები ძალიან ხელს მიშლის პაჩების ამოღებაში. უბრალოდ შემიძლია ჩავყოთითი და ისე აი ესეთი რაღაცები ვაკეთე, მაგრამ მოკლედ მეგობრებო, ნახეთ, პაჩები ამოვიღე. ერთი ცალი, ხო? და მე პაჩებს ვიკეთებ აი ესე. მე ვმუშაობ ჩემს ნაოჭებზე. მე აი აქ მაქვს პატარა ცეთი არასასიამოვნო ნაოჭები. და ყოველთვის მე პაჩებს ვიყენებ ხოლმე აი ესე და დატვირთვას ვაკეთებ ნაოჭებზე, მინდა რომ დავატენიანო ეს ნაოჭები და ჩემი ესეთი იმით რო თქვა, ვუმკურნალო ჩემს ნაოჭებს და ყოველთვის მე პაჩებს ვიკეთებ აი ასე. კიდევ ვიკეთებენ პაჩებს ხვანაირად, მაგალითად როგორც იმ გოგონა მომწერა სიტყვაზე ვიძახი, ხო?
ახლა უკეთ მე მასი გავიკეთებ მეორეზე. ანუ იკეთებენ კიდევ სხვანაირად ბაჩებს. ანუ ნახეთ, მე მაქვს სქელი მხარე წამოღებული და წვრილი მხარე მაქვს ატანილი, მაგრამ იკეთებენ მეორენაირად, წვრილი მხარე შიგნით. აი, წვრილი მხარე შიგნით და აი სქელი მხარე გარეთ. ეხლა განსხვავებას გეტყვით რაშია საქმე. ესე, როდესაც ვიკეთებ ბაჩებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე თურმე არ ვიცი, მე თურმე არასწორად ვიკეთებ, მე თურმე რაღაცა. არა, მეგობრებო, ყველაფერი ძალიან კარგად ვიცი, თქვენავასი. არ ინერვიულოთ, პირიქით, მე მგონი უფრო ბევრი ვიცი, რაც მჭირდება იმასთან შედარებით და მინდა გითხრათ, რომ მე მაქვს პრობლემა ნაოჭების და ამიტომ სწორედ რომ ნაოჭებზე ვაკეთებ დატვირთვას და ვაკეთებ ბაჩებს აი ესე. მე რომ კონდეს პრობლემა, ჩაშავებული უპევები, აი ეს ბალიშებს რო ეძახიან, ხო იცი, თან დასიებული. აი მაგალითად ხო დილას გაიღოთ და შეგიმჩნევიათ თუ იმეს გაქვთ. აი დასიებული ეს ბალიშები, ხო? ამისთვის იყენებენ პაჩებს აი ასე. აი ესე, როდესაც წვრილი მხარე არის შიგნით და ესეთი ესე ვთქვათ, სხვილი მხარე არის გარეთ. ამიტომ არასოდეს, ანუ თუ არ მაქვს მსგავსი პრობლემა, თუ არ ვარ 10 დღის უძილარი ესე რო ვთქვა და თუ არ მაქვს ჩაშავებული უპეები, მე არასოდეს არ ვიყენებ პაჩებს აი ესე. ვიყენებ ყოველთვის აი ესე, რომ დავატენიანო ჩემი ნაოჭები და მაქსიმალურად, არ ვიცი, რაღაცნაირად ვუმკურნალო ჩემს ნაოჭებს. შემდეგ მეგობრებო, კიდევ რისი თქმა მინდა. რახაც თვალის პაჩები ქვია, ეს იმას არნიშნავს, რომ მხოლოდ და მხოლოდ თვალზე უნდა გამოიყენოთ პაჩები. პაჩების გამოყენება შეიძლება სხვადასხვანაირად. მე მაგალითად და საერთოდ ზოგადად ყოველთვის მოусმინეთ საკუთარ თავს. აკეთეთ ის, რაც თქვენ გინდათ. ისე როგორც თქვენ გინდათ და არა ისე, მაგალითად სიტყვაზე ვიღაცა იზაბელას, რომელსაც YouTube-ზე ყავს 100,000 გამომწერი და ის აკეთებს ესე და ესე, უი, მეც ესე უნდა მქონდეს. 100,000-ს არ გააკეთოთ, პირიქით, ყოველთვის მოусმინეთ შინაგან მეს, ყოველთვის დაფიქრდით ის რისკეთებაც გინდათ, რა როგორ მოგწონთ და მხოლოდ მაგის შემდეგ გააკეთეთ ყველაფერი. არა აქვს მნიშვნელობა ის რამდენი გამომწერი წერიყავს, ვინ არის, ვინ რას წარმოადგენს, ამას საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. მე ყოველთვის ვუსმენ ჩემს საკუთარ თავს და ვიქცევი ისე, როგორც მე მინდა. ძალიან ბევრს ვლაპარაკობ ახლა მე. გარდა ამისა, მეგობრებო, უცბად გავაკეთე, თორმე ახლა იმდენი ვილაპარაკე, რომ ეთქობა ყველა უკვე გათიშული გაქვთ ჩემი ვიდეო და არავინ აღარ მიყურებს, უბრალოდ მე ვლაპარაკობ. მოკლედ, ვიკეთებ კიდევ შუბლზე, იმიტომ რომ შუბლზეც მაქვს მიმიკური ნაოჭები. საკმაოდ ღრმა მიმიკური ნაოჭები და ეს არის იმის დამსახურება. ეს არის იმის დამსახურება, რომ ცეკვაზე ძალიან მონდომებით ცეკვავდი ხოლმე. მიმიკა რო ყვირო და ჩემი ქორეოგრაფი ნანუტა მაქსიმალურად მიმიკას იჭერდა, მოკლედ ესე რო თქვა და აი ჩემი მიმიკაც აგერ მაქვს შუბლზე. მოკლედ, შუბლზე ვიკეთებ ხოლმე მე ასე. ვის როგორც გაგიხარდებათ, როგორც გითხარით, ანუ ვიღაცა იზაბელა რახანთ იკეთებს რაღაცნაირად სხვანაირად, მაგალითად ამით შიგნით, ხო? ეს იმას არნიშნავს, რომ ნანუტა რაღაცას არ უღებს და ნანუტა რაღაცას არ აკეთებს, ნანუტა სწორად აკეთებს. უბრალოდ მე ვკურნალობ ჩემს ნაოჭებს, სადაც მაქვს. აი აქ აქვს ნაოჭები. აი აქ ვკურნალობ ხოლმე ჩემს ნაოჭებს, ესე ვატენიანებ. შემდეგ კიდევ გამოყენება შეგვიძლია. და მე მგონი უკვე ყველაფერი ძალიან კარგად იცით, მაგრამ იმ გოგოს კომენტარი ცოტა არ იყოს. გამაბრაზა. შემდეგ ვიკეთებ კიდევ. აქ პრინციპში არ მაქვს, უბრალოდ გაჩვენებთ, აქ არასოდეს არ ვიკეთებ. აქ არ მაქვს ნაოჭები, აქ არაფერი არ მოწუხებს და ამის გამო არ ხარჯავ ხოლმე, უბრალოდ გაჩვენებთ, რომ აი ესე შეგიძლიათ გამოიყენოთ. ვისაც გაქვთ. ესე. აი მე მეორე მხარეს აღარ გავიკეთებ, თუ შეიძლება ისედა სრიალებს ლაპარაკის დროს. ამიტომ პაჩები ესე დავიტოვე, თვალებზე მოიხსენი. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი ვიდეო თქვენთვის აღმოჩნდება სასარგებლო. თუმცა დარწმუნებული ხარ, ძალიან ბევრი ვაი მე ხა ნანუტა რას ისულელეს ლაპარაკობ, ვის რა შეაინტერესებს, როგორ იკეთებ პაჩებს და ასე შემდეგ, ეგონება არ ვიცოდეთ და ასე შემდეგ, მაგრამ ვაკეთებ მათთვის, ვინც არ იცის.
თუნდაც აი მგონამ რომ მოს დამიწერა. მე მგონი არასწორად იკეთებ და მიეყოლა ლინკი და თურმე იქ ვიღაცა იზაბელა სიტყვაზე ვიძახი, რომელსაც ყავს 100,000 გამომწერ და აკეთებს ესე და ზუსტად ესე ყოფილა სწორი და არა ისე ნანუტა როგორც შენ აკეთებ. ეს არის ყველაზე არასწორი მეგობრებო. არ მოусმინოთ არცერთ ნანუტას, არცერთ იზაბელას და ასე შემდეგ გააკეთეთ ის, რაც თქვენ გინდათ რომ გააკეთოთ, რაც თქვენ ბედნიერებს გააანიჭებთ, რაცაც თქვენ თვლით რომ ეს არის სწორი, თუნდაც არასწორი, მაგრამ მე მინდა ესე გავაკეთო. ყველაზე მაგარი მე მაინც ვფიქრობ, რომ ესე არის. ხოლო რაც შეეხება პაჩების სწორად გამოყენებას, უკვე გითხარით, როგორ უნდა გამოვიყენოთ პაჩები სწორად და ასე ვფიქრობ, რომ მაინც ვიღაცას გამოადგება ჩემი ვიდეო. მოკლედ, მეგობრებო, მე უკვე აქედან დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ უკვე იმდენი ვილაპარაკე, რომ დარწმუნებული ვარ, უკვე кайხნის უკან აქვს ჩემი ვიდეო გათიშული, მაგრამ ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც აი აქამდე მომყევით და ბოლომდე უყურეთ ჩემს ვიდეოს, ეს არის ჩემთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და ვინც ამას აკეთებთ მართლა მთელი გულით და სულით, გიხდით ძალიან დიდ მადლობას. ეხლა კი დაგემშვიდობებით ყველას. კოცნი ძალიან ბევრს მიყარხართ და ძალიან მომენატრა YouTube-ზე ვიდეოების გადაღება და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ისეთი აქტიური ვიქნები, რომ ვერ გამაჩერებს ვერავინ დედამიწის ზურგზე. კოცნი. ბაკა.